მცირე პაუზის შემდეგ პერუში მასშტაბური ანტისამთავრობო პროტესტი განახლდა. პერუს ომბუდსმენის ოფისის ცნობით 36 პროვინციაში მოსახლეობამ საავტომობილო გზები ჩაკეტა, რასაც დემონსტრანტებსა და პოლიციას შორის დაპირისპირება მოჰყვა. პოლიცია მასობით მომიტინგე სასტიკად დაარბია. ყველაზე მძვინვარედ საპროტესტო აქცია დედაქალაქ ლიმაში მიმდინარეობს. მომიტინგეები ხელისუფლების ცვლილებას ითხოვენ. პერუში მიმდინარე მოვლენებს ეხმაურებიან მთავრობის ხელმძღვანელი პირებიც. პრეზიდენტ დინა ბოლუარტეს განცხადებით, პერუში არსებული პოლიტიკური კრიზისის განსამუხტად ვადამდელი არჩევნების ჩატარება დაგეგმილი. დღეს პერუში თავისი არსებობის ისტორიის განმავლობაში ყველაზე რთული ვითარებაა, რაც უარყოფით გავლენას ახდენს ჩვენი ქვეყნის მომავალზე. არსებობს მწვავე გარემოებები, რომლებიც ჩვენგან დიდ ძალისხმევას, ვალდებულებასა და პასუხისმგებლობას მოითხოვს. გარდამავალმა მთავრობამ, რომელსაც მე ხელმძღვანელობ, გამონაკლისის გარეშე ყველა სექტორთან წამოიწყო დიალოგი.